საღამომშვიდობის ლოტოს მოყვარულნო, დიახ, საღამოა 19:45 წუთი და ლოტო 5-35 ოქროს ბურთის მორიგი ოქროს გათამაშება და დიახ, საქართველოს ეროვნული ლოტარიის ონლაინ პლატფორმაზე, Facebook-სა და YouTube გვერდსთან თანო გამოიცეთ რა კარგია. კლინ! მოკლედ დღევანდელი ამბავი, გვინდა დავიწყოთ იმით, რომ ცნობილი ამერიკელი მსახიობი ჯინ ჰეკმანი დღეს 95 წლის გახდა. 95 წლის არის ჯინ ჰეკმანი, 2 ოსკარი, რამოდენიმე ოქროს გლობუსი და 50-ზე მეტი კინო ჯილდო და 1961 წლიდან 2004 წლამდე მას ჰქონდა კინო კარიერა როგორც მსახიობს და 101 ფილმშია ის გადაღებული. მე მგონი მშვენიერი კარიერა აქვს, ახლა 95 წლისაა და თავი დამანებეთ კაცო დავისვენებ ცოტასო. კი ბატონო, დაისვენოს ჯინ ჰეკმანმა, ჩვენ მივულოცოთ მას და დავიწყოთ ლოტო 5-35 ოქროს ბურთის. ოპა, გაგნამ სტაილ რო იტყვიან 2293 ტირაჟი, 93000 ლარი და ცოტა მეტია ჩვენი ჯეკპოტი და 31000 ლარზე მეტი გვაქვს თქვენთვის მეორე კატეგორია. აბა ვნახოთ, ჯეკპოტი მეორე კატეგორია 3, 2, 1. იუჰუ! დიახ, რამოდენიმე დღე არ ვიყავი, როგორ ხარ ლოტოტრონ? პირდაპირ დაიწყო კარგად ვარო და ვნახოთ აბა 5 აუცილებელი ბურთი. თქვენთან ვნახოთ რა ბურთები არის და ეს ყველაფერი ერთ დიდ სინქრონში ბოლოს შედეგების სახით გამოვა თქვენს ეკრანებზე და დავიწყოთ პირველი ბურთიც. უკვე ამოგორდა და ჩამოგორდა და მოგორდა, იგი გახლავთ 24. 24 არის პირველი ბურთი, 2293 ტირაჟი გვაქვს დღეს ლოტო 5-35 ოქროს ბურთისა და მეორე ბურთიც არის უკვე ჩვენთან, ის არის 23 და მეორე ბურთმა 33-მა თქვა გესტუმრებითო რა იქნება მომბრძანეთ ბატონო 24-მა უთხრა აგერბე ჩამოგორდიო და 33-იც მიუგორდა გვერდით. ნახოთ აბა მესამე სტუმარი ვინ იქნება დღეს ჩვენთან. 33-ის მეზობელი 32 ჩამოგორდა და რა ხდებაო თქვენთანო? კაი ამბავი თუაო, მე ჩამოგორდებიო. კი ბატონო, მე დამპატიჟესო და მოვედიო. რა გვაკლიაო უთხრა ამ 32-მა და მე მგონი 20-იანი გვაკლიაო უთხრეს ბიჭებმა და 20-იანიც ჩამოგორდა და მეოთხე ბურთის ადგილი დაიგავა 20-იანმა. 4 ბურთი უკვე გვაქვს და აბა ვნახოთ ოქროს ბურთი არა, სამაგეროდ ყველაზე დიდი რიცხვი რომ აწერია ჩვენს გათამაშებაში 35 და 35-მა დაამთავრა 2293 ტირაჟი და ჩვენ გადავიმეორო და შემდეგ ერთი პატარა სიურპრიზი წავიდა. 24, 33, 32, 20 და 35. სანამ შედეგები იქნება, იცით უკვე კარგად რომ წლებია, საქართველოს ეროვნული ლოტარია ძალიან ბევრ საქველმოქმედო საქმიანობაში არის ჩართული და საქველმოქმედო ფონდი მომავლის გზაც ჩვენთან ერთად აგრძელებს საქველმოქმედო გზას და კიდევ ერთი სიურპრიზი, რომელიც ერთობლივად მოუწყვეს ხანს შესულ ადამიანებს. ვნახოთ აბა სიუჟეტი. საქართველოს ეროვნული ლოტარია და საქველმოქმედო ფონდი მომავლის გზა ყოველწლიურად შეჭირებულ მოხუცებს საახალწლო საჩუქრებს შუქნის წელს და ჩვენ ტრადიცია არ დავარღვიეთ და დღეს ჩვენს საყვარელ მოხუცებულებს სასურსათო ვაუჩერები და ტკბილეული ვაჩუქეთ. მოვედით თქვენთან ჩვენი მომხმარებლების სახელით, ახლა გამოგილოცოთ დღესასწაულები, ძველი ახალი წელი, გისურვოთ ჯანმრთელობა, წარმატება და დავაფიქსიროთ თქვენს მიმართ ჩვენი პატივისცემა. მადლობა. ჩვენ მოგიტანეთ ასევე კვების სასაჩუქრე ვაუჩერი, რომელიც შეგიძლიათ გამოიყენოთ მითითებულ სავაჭრო ქსელში. მცირედი თქვენთვის, მაგრამ მთელი გულით და სულით. ბატონო დათომ რომ დამირეკა და რაღაცა მითხარა აფე არ მინდა, დიდი მადლობა რომ დამირეკეთ ემისვისაც. მე მოგიტანეთ საჩუქრად მცირედი ტკბილეული და ასევე კვების ვაუჩერი საცალო ქსელის მაღაზიებში. მადლობელი და კმაყოფილი ვარ. ყველა კეთილი ადამიანი იყოს დიდხანს ჯანმრთელი. ტკბილეული და კვების ვაუჩერები მოგიტანეთ ფონდ მომავლის გზასთან ერთად. მოულოდნელი იყო ეს ჩემთვის ყველაფერი. ჩვენ ყოველთვის ვაფასებ იმ თაობას, რომელზეც გავართ. ძალიან დიდი მადლობა ყველაფრისათვის. საქართველოს ეროვნული ლოტარია წლებია მომავლის გზასთან თანამშრომლობს და ყოველთვის სხვადასხვა სახის დახმარებას უწევს სოციალურად დაუცველ ოჯახებს. ძალიან დიდი მადლობა საქართველოს ეროვნულ ლოტარიას მხარდაჭერისთვის და მაღალი სოციალური პასუხისმგებლობისთვის.
დიახ, ასეთი რაღაცები ნამდვილად კარგი ამბავია ხოლმე ყველას მოგიწოდეთ რომ ხშირად აკეთოთ სიკეთე. რაც შეეხება დღევანდელ ჩვენს შედეგებს 585 გამარჯვებული მთლიანად მეხუთე კატეგორია და მესამე კატეგორიაში 4 თქვენთაგანმა იმარჯვა და გაიყო მესამე კატეგორიის ფონდი 4 ნაწილად. ასე დავასრულეთ ხუთშაბათი 30 იანვრის ამბავი. ხვალ იანვრის ბოლო დღეა, პარასკევია, ორმაგი ლოტოს ამბავია, ლოტო წერტილი ჯი არ დაგავიწყდეთ და მოგლეთ ხვალამდე.